მუსიკალური ფესტივალი სვანსეთი 2011 მესტიაში 3 სექტემბერს გაიმართება. ტურიზმის ეროვნულმა სააგენტომ ალ ტრეველ გრუპთან ერთად მედიის წარმომადგენლებისათვის პრესკონფერენცია გამართა. მუსიკალური ფესტივალი მესტიაში უკვე მეორედ იმართება. პროექტის მიზანია სვანეთის ტურისტული ზონის პოპულარიზაცია და მეტი ტურისტის მოზიდვა. კონცერტზე წარმოდგენილი იქნება ირაკლი ჩარკვიანის ახალი ალბომის პრეზენტაცია, რომელიც მისი გარდაცვალების შემდეგ შეიქმნა, ასევე საღამოზე ჯგუფი Soft Eject და Green Room-ი იმღერებენ. ეს არ არის უბრალოდ ჩვეულებრივი ფესტივალი, ისეთ როგორც ვთქვათ, იგივე ჩვენი სხვა ივენთებია, ამას კიდე სხვა დატვირთვა აქვს და დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრი ადამიანი უკვე დაინტერესდა, რაც ვიცით და ძალიან ბევრი ადამიანი იქნება იმ უნიკალურ გარემოში და მოისმენს ახალ, სრულიად ახალ ლაივ პროექტს. სვანსეთი 2011 არის ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება და ფესტივალი. მესტიაში ველოდებით მრავალ ქართულ და უცხოელ ტურისტს. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ფესტივალზე წარმოდგენილი იქნება თანამედროვე ქართული მუსიკა, რომელიც ყველა ასაკობრივ სეგმენტზე იქნება გათვლილი და სპეციალურად ამ ფესტივალისთვის მომზადდა პაკეტი, რომელიც ითვალისწინებს ტურისტების მგზავრობას, დაბინავებას და კვებას.